12 წლის გიორგი მოდებაძეს უმძიმესი დიაგნოზი დაუსვეს. წითელას შემდგომი მასკლეროზირებელი პანენცეფალიტი. გადავარჩინოთ პატარა გიორგი სიცოცხლე, გიორგი მოდებაძის, რომელიც მიმდინარე წლის 27 სექტემბერს მხოლოდ და მხოლოდ 13 წლის ხდება. გთხოვთ ყველას, ვისაც როგორ და რამდენი შეგიძლიათ, ბავშვს სასწრაფო და გადაუდებელი დახმარება ჭირდება. დავეხმაროთ პატარა გიორგის, ულამაზეს ვაჟკაცს. ჩემი შვილი გიორგი მოდებაძე 12 წლისაა და ძალიან მძიმე დიაგნოზით არის. შარშან 27 აგვისტოს 2015 წელს 27 აგვისტოს დაგვიდგინეს. ეს დიაგნოზი არის ესეთი წითელას შემდგომი პანენცეფალიტი. უფრო გასაგებენაზე რომ ვთქვათ, თავის ტვინის ვირუსია, რომელიც ეტაპებადაა დაყოფილი. და ახლა მედიცინის თვალსაზრისით ბოლო ეტაპზე ვართ, რომელიც სიცოცხლისათვის ძალიან საშიშია. შვიდი თვის იყო, როდესაც წითელა გადაიტანა და ამ შემთხვევაში აცრილი არ იყო, იმიტომ რომ ერთი წლის ასაკში ცრიან ამ ბავშვებს. საერთოდ ბავშვი ერთი წლის ასაკში იცრება წითელას ვაქცინაზე. ჩვენ გიორგიზე არ გქონდა აცრა გაკეთებული, იმიტომ რომ ფიზიკურად არ იყო ის დრო, რომ აცრა გაკეთებულიყო. ჩვეულებრივად გადაიტანა წითელა, ჩვეულებრივად ჰოსპიტალიზაციაც კი არ დაჭირებია, ისე იოლ ფორმებში ქონდა, მაგრამ სამწუხაროდ პედიატრს არ ჩაუყენებიათ საქმის ყურში, რომ წითელა ყველაზე რთული ვირუსია და ყველაზე რთული გადასატანი იყო ეს. ისიც კი არ იცოდა, რომ კვალსტოვებდა ეს ბავშვის ორგანიზმში. ფიზიკურად დაავადებაც კი არ იცოდა ჩვენმა პედიატრმა. როდესაც ჩვენ პანენცეფალიტი დაგვისვეს და საქმის ყურში ჩავაყენეთ, დაგვჭირდა რაღაც რაღაცეები. დიაგნოზიც კი არ იცოდა და შესაბამისად ვერ ჩაგვაყენებდა იმის საქმის ყურში, თუ რამდენად რთული იყო წითელა ბავშვზე, მოზარდზე, აცრამდე გადატანილზე. ეს ისეთი დიაგნოზია, რომელიც მიძინებულია ადამიანის ტვინში და ცხოვრების რომელიღაც ეტაპზე იღვიწებს. უბრალოდ გარდატეხის ასაკში იწყება გააქტიურება ამ ვირუსისა, რომელიც უბრალოდ გიორგის გარდატეხის ასაკს დაემთხვა 12 წლის როცა გახდა და გარდატეხის პერიოდი დაგვეწყო, იმ პერიოდს დაემთხვა ზუსტად და უკვე ვეღარაფერს ვეღარ შველოდით. დიაგნოზით ძალიან სწრაფად დროულად იყო აღმოჩენილი პირველივე სიმპტომებიდანვე იაშვილის კლინიკაში. ძალიან კარგი ექიმები შეგხვდა იაშვილში, იმიტომ რომ რო არა მათი პროფესიონალიზმი, გიორგის დიაგნოზით კი არ გვეცოდინებოდა, იმიტომ რომ ბევრი ვინმე გავიცანი ამ დიაგნოზით, რომელმაც წლები ისე იმკურნალეს, არ იცოდნენ ბავშვებს რა ჭირდათ. შესაბამისად არასწორად კურნალობდნენ. მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს ამ დიაგნოზში, იმიტომ რომ როგორც არის ცნობილი, მსოფლიო მედიცინის პრობლემად არის აღიარებული პანენცეფალიტის დიაგნოზი. ჩვენ მაშინვე წავედით თურქეთში, გადავფრინდით. მაშინვე მივიღეთ სათანადო ზომები, რომ რაღაცა გვეშველა გიორგისთვის, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავდა. ძალიან ბევრ ქვეყანაში, გერმანიაში, შოტლანდიაში, გლაზგოვის საუნივერსიტეტოში, მოსკოვში, ამერიკაში, პოლონეთში, ძალიან ბევრგან გიორგის დიაგნოზები გადავაგზავნით, მაგრამ ყველგან უარს ვიღებდით იმის გამო, რომ ეს დიაგნოზი არ იკურნება. ყველაზე ცუდი ის რაც არის, სიცოცხლისთვის საშიში დიაგნოზია, იმიტომ რომ ფიზიკურად არ ცოცხლობენ ასეთი ბავშვები ამ დიაგნოზით.
ახლა ჩვენი ახლობლის ნაცნობით, რა ვიცი, ვიღაცის ვიღაცებით გვითხრეს ესეთი რაღაცა, რომ არსებობს ბავშვი გიორგის დიაგნოზით სურამში, დათუნა კიპაროიძე, რომელიც მკურნალობს ინდოელ ჰომეოპათთან და ძალიან კარგი შედეგები აქვს რა და ჩვენ დაუკავშირდით ამ ინდოელებს. დათუნა იყო გიორგის ერთულ მდგომარეობაში, როგორც მისი დედიკო მეუბნამეტყვით. ძალიან დიდი იმედი მაქვს, იმიტომ რომ დათუნა იყო გიორგიზე ცუდად. ექვსი თვე კომატოზ მდგომარეობაში იყო. დღესდღეობით დათუნა თავისი ხელით პირთან საჭმელი მიაქვს. დათუნა კომიდან გამოვიდა, დათუნა თამაშობს დასთან, ოჯახის წევრებთან, ღეჭავს საჭმელს, საღეჭრეთ რეზინსაც კი ღეჭავს, რამდენად გასაკვირცა უნდა იყოს მედიცინისთვის. შესაბამისად გიორგიზეც გვაქვს შედეგები, იმიტომ რომ გიორგი დროდადრო გამოდის კომიდან. გიორგის ქონდა უძლიერესი კრუნჩხვები, გაუნელებლივ 24 საათის განმავლობაში. ეხა გიორგის კრუნჩხვები მოეხსნა, გიორგის მგრძნობელობა დაუბრუნდა. შეხებისას, ზონდის გამოცვლისას, თუ კი რაიმე ტკივნეულს ვაკეთებთ ან სანაციას უკეთებთ, გრძნობელობა აქვს. ანუ შედეგისკენ მივდივართ და მინდა რომ დამეხმაროთ და იმიტომ რომ ფინანსურად უკვე ვეღარ მომკლავდებით, იმიტომ რომ ძალიან ძვირი ჯდება ეხა ინდოეთში მკურნალობა. იმიტომ რომ იქ დოლარზეც არ არის ლაპარაკი, ევროებზე საუბარი. წამალიც შესაბამისად ძალიან ძვირი ღირს. ინდოეთიდან ჩამოგვაქვს წამლები, გვიგზავნიან. პლუს ექიმის ხარჯებიც, თარჯიმანის ხარჯებიც. და ფიზიკურად ვეღარ, ვეღარ ფიზიკურად, იმიტომ რომ თუ კი რაიმე გაგვიკეთებია აქამდე, ყველაფერი საკუთარი ხარჯებით. არც ერთი ორგანიზაცია, არც ერთი ბიზნესმენი, არც ერთი ადამიანი არ დაგვხმარებია სახელმწიფოს მხრიდან, იმიტომ რომ ფიზიკურად არ ფინანსდება ეს დაავადება. ჯანდაცვაში, პროგრამაშიც კი ვერ ვხვდებით, რომ დავფინანსდეთ ამ დაავადებას თან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი, ბევრი, იმიტომ რომ $5000 მხოლოდ წამალში ვაძლევდით გადასხმებში, რომელსაც გიორგის უკეთებდით, რომელიც არაფერი აღმოჩნდა, იმიტომ რომ შედეგიც კი არ გამოიღო. გარდა მაგისა, ამდენი ქვეყნების დიაგნოზებით მოვლა ძალიან რთულია და ხარჯებთან არის დაკავშირებული. პლუს თურქეთში თვენა ხევარი ყოფნა კიდე უძვირესი კლინიკა, უძვირესი კლინიკა, ძალიან ძვირი დაგვიჯდა, რომელიც ჩემი მეგობრებით, ჩემი მშობლებით, ჩემი ახლობლებით, მაგათ დახმარებით გავაკეთეთ ეს ყველაფერი. ეხლა ვითხოვ ყველასგან დახმარებას, რომ მივცეთ შანსი ჩემ შვილს, რომ იცოცხლოს. მინდა რომ დიდხანს ვუყურო და დიდხანს მყავდეს. ჩემი შვილის გვერდით მინდა ცხოვრება. ყველას გთხოვთ, რომ დამეხმაროთ. მხოლოდ იმისთვის, რომ რამოდენიმე წელი მაინც ცოცხლოს ჩემი შვილი. გთხოვთ, თანხა ჩარიცხოთ ეკრანზე მითითებულ მულტისავალუტო ანგარიშზე ან დაუკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე 557-233-233. შეგეციოთ უფალი. ამინ. ღმერთს ებარებოდეს გიორგი მოდებაძე.